열차 못 통해서 하는 거 안으로 나오는 거고요. 아마 우리 내일을 쳐. 아마 안 나오는 거보다 შენ შენ არ მოვაწერო. სხვა გასულა. ეს არის ეს უთა ისეთ მომჩი მაისა. აა, ვაფშე მაგარი შენ მოვაწერო ეხა. ეხლა, ეხლა დიდა და მოგიწერე. მე არა ნორმალური ხერ ის მოწერა უცი დალეს ის ის მოწერა. Oh.
Thank you.